მე მინდა სცენა დაუთმო არაჩვეულებრივ უმაგრეს უნიჭიერეს მარიამ ფოცხიშვილს. სულ რაღაც 16 წლის არის, არ ვიცი ხა უნდა და თუ არა გამოცხადება, მაგრამ მე გეუბნები და გეუბნებით და დაუთმოთ ახლა სცენას. დაუცილებლად. და შემდეგ გავისაუბრებთ, რა თქმა უნდა. ესე იგი, კი, აუცილებლად. ჯერ მიიღო სკუთრული აპლოდისმენტი, ეს ასე ხდება. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, გადმოგვდანდი ჩვენთან ერთად. მოუბრძანდით, მოუბრძანდით, დაბრძანდით, დაბრძანდით, აქ დაბრძანდი. ესე იგი, მე აქედან გეტყვით ახლა, ნახე, ესე გეტყვით, რომ ესე იგი ჩვენთან არიან არაჩვეულებრივი ადამიანები. მარიამ ფოცხშვილი უკვე გითხარით, დინასტიის ძალიან დიდი და მაგარი დინასტიის კიდევ ერთი უნიჭიერესი და უმაგრესი წარმომადგენელი და ის ამ დღეებში დაბრუნდა ამერიკიდან, სადაც ძალიან მაგარ პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსში ბალეტის საზღვრებს მიღმა ორი ოქროს მედალი დაიმსახურა. ჩვენთან ერთად არიან ასევე მარიამის მშობლები, ესე იგი როგორ შეიცვალა, ხო? ფოცხიშვილების ნაციონალური ბალეტის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით ფოცხიშვილი და ქორეოგრაფ რეპეტიტორი ნინო ქართველიშვილი. ამ ჯერად მშობლები არა, მარიამია მშობლებთან ერთად მოსულა. კი, ბატონი გელოდის, რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულით და პატივისცემით მოვიკითხავთ. მოგესალმებით, მე ისე დავით და დავიკავე, ეს უკვე გადავიპარეთ. ვიყავ, შეიძლება ცეკვით გამოსულიყავ, ხო, ესე იგი. როგორი უნიკალური ოჯახი ხართ, რომ ყოველჯერზე ყავოთ. ზურა დაჭიქით თავის. ცეკვეთი წარმომადგენელი ცეკვავს თქვენი ოჯახიდან და როგორ ახერხებთ ამ ყველას? როგორ ახერხებთ? დიდი ნიჭიერება და აიდა. როგორ და როდის? ჩვენს გაკვირვებულებს. არა, მე არა ვარ გაკვირვებული, იმიტომ რომ ოჯახში გავიზარდეთ რა თვითონ, ესე თავიდანვე ხედავდით ცეკვა, კონცერტი, თელე ამბები, რეპეტიცია, სცენის მიღმა. ფაქტიურად ჩემოდანზე გავიზარდით, რომ ეს ჩემი ძმა და შემდეგ უკვე ჩემ შვილებსაც გადაედო, ნუ მეუღლეც ქორეოგრაფი, მოცეკვავე და აი ესე გძელდება. რაღაცნაირად დაემთხვა, ხო? მოხდა თავისთავად. შემთხვევითობა. სრულიად შემთხვევით. მოვიწამლეთ რა. ადრები გვაქვს ჩვენ აი, ბატონო. იმ ამბების რაც დაგიანონსეთ და გითხარით და უნდა გვითხრათ მარიამ, შენ თვით თავად გითხარი იმ ორი ოქროს მედლის შესახებ, რამდენად ელოდი ამ ყველაფერს, რამდენად რა განწყობით წახვედი, რა განწყობით დაბრუნდი, ამას ხდებით დაახლოებით, მაგრამ შენ თავად გითხარი და ორი ოქრო რატო მანო ორი სხვადასხვა, ანუ სულ ორი ოქროს მედალი იყო და ორივე შეიძლება ესე გამოდის. რაში ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ნამდვილად არ ველოდი, მაგრამ მინდოდა ასე რომ გამოსულიყო და ყველანაირად ვეცადე რომ ამეღო ოქროს მედალი. მაგრამ ნუ ამაზე არ ფიქრობდი, უფრო ფიქრობდი რომ ყველაფერი კარგად შემესრულებინა, როგორც დავამუშავე და ჩემი მაქსიმუმი გამეკეთებინა სცენაზე. და ეს ორი ოქროს მედალი იყო, ერთი კლასიკური ვარიაცია, რომელიც იყო და მეორე ვარიაცია და მეორე ტრადიციულ მომენტში. კლასიკური. რომელიც მამამ დამიწერა. ანუ კლასიკაშიც მაგრები ვართ და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ეს უფრო დასაფასებელია. და რომელიც მამამ დამიდგაო თან. რომიეთვია თუნე ქორეოგრაფი აი იქნება. და მსოფლიო ტონის ხუთი ქორეოგრაფის ფავორიტი გახდი. კი ბატონო. და ამაზე შეგვიძლია რა გითხრეს, როგორ ასამბობდნენ, რა იყო მათი ემოციები? ну პირველ რიგში ყოველას თავისი შენიშვნა ჰქონდა, ну ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის მომავლის განვითარებისთვის. თუ საიდუმლო არ არის აი ეს ყველაზე ისე დასამახსოვრებელი შენიშვნა რა, ალბათ კეთილგანწყობილ შენიშვნებზეა საუბარი. ხო ხარო დაცაფული. ახო. იმიტომ რომ ჩერტყევი ხო არისო გარემო. თქვენ იცით ყველამ რომ რართულია კონკურსი. ნამდვილად. ეხა იცი ხო და აი ფსიქოლოგიური მხარეც რომ ემატება და რაც არ უნდა მზადი ხო? კი რა თქმა უნდა. იქ ხდება თელი პროცესი რა.
mai magas tu gabuzleb, hai magari, da, ești bașobinan, nu e ceva, am as. O stresul care m-a stat, am cauzat să-l scot, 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 Ristui s-a scăzut, momza de buli, ai ca ai ragață, amitom, asor momza de procente unde ga, Ise răcuri s-ar momadgen lebi, cunen aisa interesuari, aisa eșen se autrogoțen cartuli gaitane, aisa tui cunen s-ar momadgen lebi, spane lebi tui cunen, ik Mexic lebi, răgat sa islade Irlandie lebi tui cunen, aisa zliere bi vinsarian, eronul coreografiaș. Italie lebi cunen, Irlandie lebi tui cunen, aisa interesuari. Aisa magitom mai interesu, da am xalc și gai magtue, esu frota sa pasebe, da. S-a dat clasicul Sahia, cam peste la concurs, magra miho, anu, eseti, hazitro, contemporari, aseve, tradițiuli, cecoebi, da, nu, mec, ziuci, gahtit. Aha. Nu, Mariam, ze, așa metlo. Ce poți să-i dau? Nina Smidau, e haut, e debat, rogot profesional, rogot Maria Mistedas, Maria Mistedas, cartul Halfur, ce website, palet, ce site, coin site, armă, gândit, pro Maria. Horibega. Sad, ca gândit, pe romani mi-a martulat. Nu, Twitter, rața, ir, ce, pirolic și clasicuri baleti, oala naira, mhar sucer, ro, am cutri, dam, ganfrit, ca gândit, stau și șemuc, medeba, mumavalși, dar nu rat, kmaunda, cartul, da, tradițiul, ce, coibit, ce, tu, salia, nu, nu, lova, nirat, ganojafis, tradiția, coila cu anași, rat, kmaunda, pati, ucemen, da, salia, muțons, შედეგიც ამიტომ შედეგებს არ დააყოვნა და ხალხის ოვაცია და შეფასებაც პირველი ადგილი ეს იყო. Რაც შეეხება კლასიკა ძალიან რთულია, ძალიან შრომატევადია და ძალიან დიდ ენერგიას და ყველაფერს მოითხოვს. Mi-e șartul obot, mă gram, muahir, haiam, Ivani Pehit, Tumca Ukrajar, Tan Pehit, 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 Maria Moipova, ertefti Canadis, Vancouveris, Sabaleto Scolis, Grantira, anu 100% ani da finanseba. Ah, gada sa mosalotsin ambavia kidev erti turme da gilotsa. Aseve italieli ertefti Berlusconis fondis uprosisgan da imsakhurad motsoneba da kuaqs molaparakeba da odenime cargat gilos. Ii repunte vada gilunte, barce vani zgaket vada. Da, ne cargat gilos gelo de bian. Magram, gergerobit, ai zgohi scola, sabaletoare, Ivan Covori, zertefti, Galian Martali, Galian Cargi scola, sabaleto, da, ai meu picropro, septembrie dan, ai Dilema s-a întâmplat. Ah,
Ești copil cu spălăzem, țireți armate, bă, șens, scobe, bă, și... Păi la periafla aici, că n-am duilat. Așa cum te ierti și mă gurbine, mergă, dacă nu te bătă, îi se ți-a mă clept, didi madlubă, amara ce